რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ ოკუპირებული სოფელი წინაგარას მიმდებარე დუკანონოდ დაკავებული ვლადიმერ კანიაშვილი თავისუფალია. ინფორმაციას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ავრცელებს. მათი ცნობით ვლადიმერ კანიაშვილი საოკუპაციო ძალებმა 2021 წლის 9 დეკემბერს დააკავეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში კიდევ ერთხელ აღნიშნავენ, რომ ოკუპირებულ რეგიონებსა და საოკუპაციო ხაზის გასწვრივ განხორციელებულ დესტრუქციულ ქმედებებზე სრული პასუხისმგებლობა საოკუპაციო რეჟიმს ეკისრება. გადმოვიყვანეთ, გასული წლის დეკემბრის თვეში საოკუპაციო ძალების მიერ უკანონოდ დაკავებული ვლადიმერ კანიაშვილი. ვლადიმერ კანიაშვილის უკანონოდ დაკავების შესახებ ინფორმაციის მიღებისთანავე გააქტიურდა ცხელი ხაზი. პროცესში აქტიურად ჩაერთნენ ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარეები და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. ცენტრალური ხელისუფლების მიერ ამოქმედდა ყველა მისყელთ არსებული ბერკეტი და საშუალება. დღეს ვლადიმერ კანიაშვილი შეხვდება საკუთარი ოჯახის წევრებს. ხურვალეთის მიმდებარე ტერიტორიაზე დამაკავეს, გადამიყვანეს ცხინვალში. ზედმეტ ზეწოლას ადგილი არ ქონია და ცენტრალური ხელისუფლების მიერ მოხდა ჩემი განთავისუფლება.